სამშობლოს ერთიანობისათვის დაღუპულ გმირებს იხსენებს 12 წელი აგვისტოს ომიდან. ქართული სოფლების მიმართულებით სროლა ჯერ კიდევ 2008 წლის ივლისში დაიწყო სიტუაცია, განსაკუთრებით 7 აგვისტოს გამწვავდა დაიბომბა ნული, ავნევი, ფრისი, დვანი, რასაც გვიან ღამით საპასუხო ცეცხლის გახსნა მოჰყვა. 8 აგვისტოს დილით კი როკის გვირაბიდან ცხინვალის რეგიონში რუსეთის 58 არმიის კოლონა შემოვიდა. ქართულმა შენაერთებმა, რომლებაც ცხინვალის ნაწილის დაკავება მოახერხეს, რუსული ავიაიერიშის შედეგად უკან დაიხიეს. საბრძოლო მოქმედებების შეწყვეტა კი მხოლოდ საერთაშორისო თანამეგობრობის დახმარებით მოხერხდა. მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე გარდაცვლილთა ხსოვნის პატივსაცემად მემორიალი დღეს გვირგვინით შეამკეს. პრეზიდენტმა და პრემიერ-მინისტრმა პატივის მისაგებად მივიდნენ მთავრობის წევრები და საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლები, ასევე საქართველოში აკრედიტებული დიპლომატები. ვაკო 40-ზე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში და საუბარს ის განაგრძობს. ვაკო, გისმენთ. ტელეფონი მომაწოდე. რუსეთი არის ოკუპანტი და ოკუპაცია უნდა დასრულდეს. ეს იყო მთავარი პათოსი, რასაც აქ მოსული პოლიტიკოსები იზიარებდნენ, როგორც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა განაცხადა. საუბარი არის არა მხოლოდ ტერიტორიებზე, არამედ იმ ადამიანებზე, რომლებმაც განიცადეს აგვისტოს ომის შედეგები და რომლებიც წინ აღუდგნენ აგვისტოს ომს და ეს არის ქვეყნისთვის ძალიან დიდი ტრაგედია და სწორედ ამ ტრაგედიიდან გამოსავალი არის მშვიდობიანი პოლიტიკა, რომელიც ახორციელებს საქართველოს მთავრობა და რომელიც არის საჭირო სწორი განვითარებისთვის. კომენტარი გააკეთა ასევე საქართველოს პრეზიდენტმა, რომელმაც განაცხადა, რომ ქვეყანა ამ ომში არ დამარცხებულა. მან თქვა, რომ აქ არიან დასაფლავებულები ის გმირები, რომლებიც არიან საქართველოს იმედი და რომლებზეც გადაიარა აგვისტოს ომის შედეგებმა და სწორედ ეს გმირები აძლევენ ქვეყანას სიძლიერეს და აძლევენ იმ გზას, რომლისკენაც ქვეყანა დღეს ვითარდება. ძირითადად აქ პოლიტიკოსები საუბრობდნენ იმაზე, რომ ირღვევა ყოველდღიურად ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის ფუნდამენტური უფლებები, როგორც აქ შეკრებილები ამბობენ და იმეორებენ, რუსეთი არის ოკუპანტი და ოკუპაცია უნდა დასრულდეს და ამ ოკუპაციის დასასრულში საქართველოს გვერდით ასევე დგას საერთაშორისო თანამეგობრობაც. დღევანდელი საქართველოს რეალობა ის არის, რომ ჩვენ ომმა ვერ დაგვამარცხა საბოლოოდ. ჩვენ წინ მივდივართ და წარმატებით მივდივართ, ისე რომ არ ვეგუებით, არ ვუთმობთ რუსეთს, კეთს არ ვიხსნით. ეს არის რაც საქართველოს ყოველთვის იყო და ყოველთვის იქნება. მე მინდა ამას დავუმატო ერთი რამ, რომ ჩვენ დღეს პატივცემთ ამ ჩვენ გმირებს. დღეს არის დუმილის და დაფიქრების დღე. თუ დავფიქრდებით, დღეს რაც ხდება საქართველოში არის სირცხვილი. იმიტომ რომ ეს ადამიანები სამშობლოსთვის თუ შესწირეს თავი, ამავე დროს ღირსეულ საქართველოსთვის შესწირეს თავი. და დღეს საქართველო არ არის ღირსეული. ის შიდა დაპირისპირება რაც არსებობს, ის შიდა ბოღმა, სიძულვილი, რომელსაც ყოველდღიურად გამოაქვს შედეგი ჩვენ ახალგაზრდობაზე და ჩვენ ყველა ამას ვხედავთ. ეს არის მათი არაპატივისცემა. ეს არის მათი დავიწყება. იმიტომ ისინი თუ მოგვტენ საქართველოსთვის, სამშობლოსთვის და ერთიანობისთვის. აგვისტოში რუსეთი შეიარაღებულმა ძალებმა გადმოლახეს საქართველოს საზღვარი და სრულმასშტაბიანი აგრესია განახორციელეს. ესე დაიწყო ომი საქართველოში. ამ ომის შედეგად დღეს ჩვენ დაკარგული გვაქვს უკვე სრულად ოკუპირებული გვაქვს 20% ტერიტორიების, ასობით ჩვენი მოქალაქე დავკარგეთ. ქვეყნის განვითარების პერსპექტივა დავკარგეთ. ჩვენ როცა 20%-ზე ოკუპირებულ ტერიტორიებზე საუბრობთ, თქვენ ხო არ გონიათ, რომ ეს მიწაზეა მხოლოდ საუბარი? ადამიანებზეა საუბარი. დღეს საქართველოში გვყავს მხოლოდ აი ამ ომის შემდგომ 30,000 საკუთარი სახლიდან დევნილი ადამიანი. ეს არის ამ ომის შედეგი. ეხლა რაც შეეხება მომავალს. ჩვენ ყოველთვის ვამბობდით და კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნავ, რომ მშვიდობა და მშვიდობიანი ქმედებები, მშვიდობიანი პოლიტიკა, გონივრული პოლიტიკა არის ერთადერთი შესაძლებლობა იმისთვის, რომ ქვეყანაში მოხდეს განვითარება. მშვიდობა განვითარების, ნებისმიერი განვითარების უპირობო და აუცილებელი პირობაა. თითოეული ჩვენგანის მოვალეობა და ვალია გვახსოვდეს ყველა ეს ადამიანი, ყველა დაღუპული
და ვემსახუროთ ამ ქვეყანას, მოუაროთ ამ ქვეყანას იმისთვის, რომ მივაღწიოთ საბოლოო მიზანს, ქვეყნის დეოკუპაციას, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას და ეს იქნება თითოეული ქართველის მიზანი გამარჯვებამდე. მე მინდა ჩვენი გმირი სამხედროების დაღუპული სამხედროების ოჯახებს მიუსამძიმრო და ქედი მოვიხარო მათი ხსოვნის წინაშე. ჩვენ ყავს გმირი სამხედროები, რომელმაც თავი გაწერეს ჩვენი სამშობლოს დამოუკიდებლობისთვის. რა თქმა უნდა, აგვისტოს ომი არის ჩვენი ყველას ტრაგედია, რომელმაც უზარმაზარი ნგრევა და დესტაბილიზაცია მოუტანა ჩვენს ქვეყანას. ოკუპაცია დღეს გრძელდება და ოკუპაციის შედეგები არის უმძიმესი ჩვენი ქვეყნის და ჩვენი მომავალი თაობისთვის. მე აქვე მინდა ვთქვა, რომ ჩვენი მთავრობა, ჩვენი ასე ვთქვათ, პრაგმატული, გონივრული პოლიტიკით ყველაფერს გავაკეთეთ იმისთვის, რომ ასეთი მძიმე განსაცდელი, როგორც არის ომი და ნგრევა და ოკუპაცია, მომავალში არასოდეს არ განმეორდეს ჩვენს ქვეყანაში. რუსეთის ფედერაციამ შელახა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და განახორციელა მასზე სამხედრო აგრესია. დღესაც 12 წლის შემდეგ ჩვენი მოსახლეობა, როგორც გამყოფი ხაზის გასწვრივ, ასევე ოკუპირებულ რეგიონებში არის უმძიმეს, ხშირ შემთხვევაში გაუსაძლის ეკონომიკურ, სოციალურ პირობებში. უხეშად ირღვევა მათი ფუნდამენტური ადამიანის უფლებები. ჩვენ ვართ მოწოდებული, რომ დავასრულოთ ეს რეჟიმი იმ თვალსაზრისით, რომ ჰუმანიტარული და ადამიანის უფლებების ჭრილში შევამსუბუქოთ ამ ადამიანების მდგომარეობა კონფლიქტის სრულფასოვან პოლიტიკურ გადაწყვეტამდეც კი. ქეთს ვიხლით გმირების წინაშე, რომელთაც სიცოცხლე გასწირეს სამშობლოსთვის რუსეთის მხრიდან. ჩვენი ტერიტორიების ოკუპაცია არის საერთაშორისო სამართლის უხეში დარღვევა და მავთულხლართების კედელი აუცილებლად დაიშლება, როგორც თავის დროზე ბერლინის კედელი დაიშალა. მშვიდობიან, სტაბილურ, დემოკრატიულ განვითარებას, რომელსაც ხალხის მხარდაჭერის ჩვენი ხელისუფლება უზრუნველყოფს, ალტერნატივა არ აქვს. მშვიდობიანი, თანმიმდევრული და პრინციპული პოლიტიკით ჩვენ აუცილებლად შევძლებთ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას. 12 წელი გავიდა იმ საშინელი დღეებიდან ჩვენი ქვეყნისთვის, რომელსაც მოყვა უდანაშაულო ადამიანების სიკვდილი, მოყვა ნგრევა, ტერიტორიების დაკარგვა, ოკუპაცია. ეს არის ყველაზე დიდი ბოროტება და ჩვენ არასდროს არ შევეგუებით ამას. რა თქმა უნდა, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, უნდა ვებრძოლოთ ოკუპაციას, უნდა ვებრძოლოთ განათლებით, გონიერებით, ეკონომიკური განვითარებით და წინსვლით. ჩვენ აუცილებლად დავიბრუნებთ ჩვენს დაკარგულ ტერიტორიებს. აქ დილიდან შეკრებილები არიან დაღუპული გმირების ოჯახის წევრები, რომლებმაც კიდევ ერთხელ გაიხსენეს ის ტკივილი, რომელიც 12 წლის წინ მოხდა. ბოლო კონტაქტი მქონდა ტელეფონით 6 აგვისტოს გიორგის იძახებდნენ და მე დამიკავშირდნენ. გიორგის ტელეფონი გამორთული იყო, ეძინა და მე დავურეკე გიორგის და უთხარი, რომ განგაშია მეთქი სამსახურში გიძახებენ მეთქი და გავაფრთხილე, მე მგონი ომი დაიწყო, ფრთხილად იყავი მეთქი და ესე დავშორდით ერთმანეთს და შემდეგ არანაირი სატელეფონო კავშირი ვერ უკავშირდებოდი. გიორგის ტელეფონი მიუწვდომელი ქონდა. გიორგის რა თქმა უნდა ძალიან უყვარდა სამშობლო. პირველ რიგშიც ეყენა სხვათა შორის და რო არ ყვარებოდა, ახლა იმას არ გააკეთებდა და არ ვერ აიტანდა იმდენ ტკივილს, რაც გააკეთა. ყველა ვინც იგებს, რომ გიორგი ანწუხელიძის ოჯახი ვართ, ყველა ძალიან თბილად გვექცევა და მადლობა მინდა მათ გადავუხადო ამისთვის. ხომ გაცვია შულო ეს შილეტი, რომელიც დაგიცავს ტყვიისგან, ქუდიც ხომ გახურავს დამცავი, რომ გადარჩე მეთქი. ერთი სიტყვაც არ მithქვავს, რომ როგორმე გამოდი მაიდან, არა. პირიქით მოვუწოდებდი, რომ ბოლომდე იბრძოლე მეთქი. რაში იყო ბოლო ზარი? მეტი არაფერი არ ვიცი ჩემი შვილის აბსოლუტურად. ისიც ვიცი, რომ ბიჭებმა როგორც თქვეს, ცოცხალი დატოვეს, დაჭრილი იყო, შველასაც ითხოვდა.
მუხათგვერდის მათა სასაფლაოზე პერიოდულად მოდიან ადამიანები, ისინი მემორიალს ამკობენ ყვავილებით და კიდევ ერთხელ უთანაგრძნობენ იმ ოჯახებს, რომლებაც დაკარგეს თავიანთი შვილები და თავიანთი ქმრები, მეუღლები 12 წლის წინ აგვისტოს ომის დროს. ვაკო, მადლობა, ეს ვაკო 40-ზე იყო.